დაბრუნდით, დაბრუნდით. მეძებდი, მაგას რომ ვიტყოდი, აბასაც წავიდოდი ყოველთვის ვამბობ. ეგეც ვინდა და მეთქვა რომ აბასაც წავიდოდით და არსაც არ წავიდოთ, იმიტომ რომ რამოდენიმე ინფორმაცია გვაქვს თქვენთვის და ყველა მათგანი საინტერესოა. დავიწყოთ. ბათუმელი მაყურებელი და ბათუმში ჩასული სტუმრები 5-6 და 7 რიცხვს არაჩვეულებრივი საინტერესო სანახაობის მოსწრენი გახდებიან. ბრიტანული დასია ჩასული ბათუმში, თავისი არაორდინალური სპექტაკლით ოდისეა და მოდი დეტალები გავიგოთ ჩვენი ჟურნალისტი ნიატყაშელაშვილისგან. მოგესალმებით, გეტყვით რომ 5 და 7 დეკემბერს ბათუმის ხელოვნების ცენტრში ბრიტანული დასის Paper Cinema ჩამოდის. თუ რა სპექტაკლს გამართავს Paper Cinema, ამაზე უფრო კონკრეტულად ბრიტანული საბჭოს დირექტორი გვესაუბრება ხა ჩვენ ბატონი ზაზა ფურცელაძე შემოგვიერთება. მოგესალმებით ბატონო ზაზა. გითხარით ამ თეატრის შესახებ, რა ისტორია აქვს და რატომ გადაწყვეტეთ რომ ჩამოგეყვანათ სწორედ ეს დასი საქართველოში? პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ინტერესისთვის. რაც შეეხება Paper Cinemas, ეს არის თეატრალური კომპანია ბრიტანული, რომელიც 2004 წელს შეიქმნა, რომელიც ჩამოყვანათ საქართველოში. გადავწყვიტეთ, ძირითადად იმისთვის გამო, რომ გვინდა ქართულ მაყურებელს წარმოუდგინოთ ბრიტანული თეატრის მრავალფეროვნება. ის მრავალფეროვნება, რომ ფორმის მრავალფეროვნება, რომელიც ბრიტანულ თეატრს ახასიათებს ზოგადად. ოდი წარმოგვიდგენს Paper Cinema სპექტაკლს ოდისეას, რომელიც თავისი შინაარსით ალბათ ძალიან კარგად არის ცნობილი ქართული მაყურებელს. ვისთვის, მაგრამ ის ფორმა, რა ფორმითაც ისინი წარმოგვიდგენენ, არის ძალიან საინტერესო. ეს გახლავთ ანიმაციის, სამსახიობო შესრულების, მუსიკის სინთეზი. და საინტერესოა ეს სპექტაკლი თავისთავად იმ ფაქტითაც, რომ მაყურებელი ხდება თანამონაწილე თუ იმში და სამზარეულოსი თუ როგორ იქნება სპექტაკლი. მე მგონი ქართულ მაყურებელს მოეწონება და წარმატებული ჩაივლის პრემიერას და შემდგომი სპექტაკლებს. დიდი მადლობა. ეს ყველაფერი კი ბათუმში ხდება და სწორედ ბათუმის კულტურის სამინისტროს წარმომადგენელი, ქალბატონი ირინე სურმანიძე ყოფება ხა ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. ქალბატონ ირინე, რატომ გადაწყვიტეთ რომ სწორედ ბათუმში მომხდარიყო ეს ღონისძიება? მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა დაინტერესებისათვის. ჩვენ ბრიტანეთის საბჭოსთან უკვე ერთი წელია თანამშრომლობთ, ცოტათი მეტი და არაერთი ძალიან საინტერესო პროექტი განვახორციელეთ, აქტიობა. მათ შორის სულ ცოტა ხნის წინ გახმოვანების სპეციალისტებისათვის შედგა არჩეულებრივი ვორკშოპი, გადამზადების ესე ვთქვათ სერია, რამოდენიმე აქტიობა დაიგეგმა და ეხლა 5-6 დეკემბერს გაიმართება Paper Cinemas სპექტაკლი, რომელიც ვფიქრობთ არის ძალიან საინტერესო, ერთგვარი ინტერაქტიული ფორმა, რომლის დროსაც მაყურებელი არის მონაწილე სპექტაკლის. ეს სპექტაკლი ჩატარდება ხელოვნების ცენტრში, ეგრეთ წოდებულ ბენზეს დასახლებაში ბათუმელებისათვის და 5 ლარი არის სულ ბილეთის ღირებულება. იმედი მაქვს, რომ არაჩვეულებრივი და ძალიან საინტერესო სანახაობა ელის ჩვენს მაყურებელს. მადლობა და იმედია ბევრი მაყურებელი მოვა ამ სპექტაკლის სანახავად და საერთოდ რამდენად მნიშვნელოვანია ბრიტანული დასის მოღვაწეობა საქართველოში, ამაზე ახლა ჩვენ ვკითხავთ ბატონ ლაშაბუღაძეს. მოგესალმებით. მოგესალმებით. თქვენი აზრი მაინტერესებს, რამდენად მნიშვნელოვანია რომ ბრიტანული დასი ჩამოდის ასე საქართველოში? ძალიან უპირისპირდება, ძალიან თეთრი შურით შურს ბათუმლების, იმიტომ რომ მართლაც ბრწყინვალე სპექტაკლს ნახავენ, ძალიან საინტერესო პროექტია მართლაც, იმიტომ რომ ბრიტანული თეატრი არის ძალიან მრავალფეროვანი, როგორც ბატონმა ზაზა მისაუბრა, ეს არის ძალიან არაერთგვაროვანი თეატრი და შესაძლებლობას გვაძლევს ბრიტანული თეატრი იმის აღმოჩენისას, რომ გავიგოთ თუ რამდენიაირი შეიძლება იყოს თეატრალური ექსპერიმენტი. სპექტაკლსაც ოდისეა ქვია და რაღაცნაირად ესეც ინტელექტუალური ოდისეა იქნება ჩვენთვის, ანუ მოგზაურობა სხვადასხვა თეატრალურ ესთეტიკაში და მით უმეტეს აი ეს სპექტაკლი გულისხმობს ძალიან საინტერესო მიგნებებს, საოცად გონებამახვილურ, საოცად პოეტურ, საოცად თეატრალურ, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, აი ჩვენ ვესწრებით შექმნას, სპექტაკლის შექმნას, ჩვენ თვალწინ ვესვლობთ სამზარეულოს, თეატრალურ სამზარეულოს და ვხედავთ ამას, რომ აი როგორ იბადება ფურცლიდან, როგორც პრინციპში ჰომეროსის ოდისეა დაიბადა, ხო, აი ამ დიდი წიგნი დაიბადა რაღაცა თითქოს ქაოსი და თითქოს აბსტრაქციიდან, აი ამ აბსტრაქციის შექმნას და რეკონსტრუირებას ვესწრებით უკვე სპექტაკლზე და ეკრანზეც ხედავთ და ნუ ეს ძალიან დიდი შტაბეშტილება, ასე რომ ვფიქრობ, რომ ბრწყინვალე პროექტია ბრიტანეთის საბჭოში, როგორც ყოველთვის, იმიტომ რომ ბრიტანეთის საბჭოს აქვს აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი, მე ვფიქრობ, მისია კულტუროლოგიური საქართველოში და საერთოდაც და მე ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან ამაყრებარ, იმიტომ რომ მართლაც ერთ-ერთ მნიშვნელოვან სპექტაკლს ვესწრებით ესთეტიკური თვალსაზრისით საეტაპოსაც. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ წარმატება უშოთ ბრიტანულ თეატრს. მე კი შეგახსენებ კიდევ ერთხელ რომ 5 და 7 დეკემბერს ბათუმის ხელოვნების ცენტრში The Paper Cinema სპექტაკლზე გეპატიჟებათ.
დიდი მადლობა ნიას, ამაზე არ დამთავრებული, ეს რაც შეხებოდა თეატრს, ახლა რაც შეხება კინოს გაიხსნა თბილისის მე-14 საერთაშორისო კინოფესტივალი და კინოფესტივალი გაიხსნა ლევან კოღუაშვილის სრულად ახალი ნამუშევრით, შემთხვევითი პაემანი ასე ქვია ამ ფილმს. მე იმედი მაქვს რომ კადრები გავაეხა ეთერში. მოგეწონება დაიმსახურა როგორც მე დღეს წავიკითხე და გავა. კი ბატონო, გახსნის კადრებია ეთერში. ფილმი არის 40 წლის ესე ვთქვათ მამაკაცზე, რომელსაც მაინდამაინც არ გაუმართა ცხოვრებაში, არც თავის მეორე ნახევარი ყავს მონახული, სამუშაოდ მაინდამაინც არ არის კმაყოფილი. მშობლებისგან ძალიან მომაბეზრებელი სუ შეგონება, როგორც ვიცით, როგორც ხდება ხო საქართველოს სინამდვილეში. მაგრამ აი შემთხვევითი პაემანი მოხდება მის ცხოვრებაში და გაიცნობს თავის ერთადერთ და ნამდვილ სიყვარულს, როგორც მივხვდით. აი ახლა კი შემიძლია გითხრათ, რომ კინოთეატრ აპოლოსთან შეიკრიბენ და მოაწყეს აქცია სახელწოდებით გადავარჩინოთ კინოთეატრი აპოლო. ამ აქციის მონაწილეებს შეერთდა საერთაშორისო კინოფესტივალის თავმჯდომარე ამერიკელი რეჟისორი მაიკლ ჰოფმანიც. იმედია აპოლო დაუბრუნდება თავის ფუნქციას, შეიძენს. საპატიო სტუმრები, ცნობილი რეჟისორები, პროდიუსერები, ჟიურის წევრები. უკვე დაიწყება 4 კინოთეატრში ძირითადი პროგრამის ჩვენება. კინოთეატრი აპოლო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ძეგლია და აუცილებელია, რომ ის არიქცეს კომერციულ ფართად. ამ ულამაზესმა შენობამ თავისი პირვანდელი ფუნქცია უნდა დაიბრუნოს. რაც შეეხება წლევანდელ კინოფესტივალს, მართლაც ძალიან საინტერესო პროგრამა აქვს. დარწმუნებული ვარ, ბევრ ახალგაზრდა საინტერესო და პერსპექტიულ რეჟისორს მოკლედ თბილისის კინოფესტივალის 7 დეკემბერს დაიხურება და სწორედ ამ დღეს გამოავლენენ გამარჯვებულს. ჩვენ კი ყოველდღე შევეცდებით, რომ გავაშუქოთ კინომოვლენები და სიახლეები. კი ბატონო, ახლა კი გავაშუქოთ ის მომენტი. სიამოვნებით. კი ბატონო, ბაჩო დოლიძე მობრძანდეს ვაკის რაიონის გამგებლებთან, რომ მობრძანდეს. ძალიან ბევრი შეკითხვა მაქვს, იმიტომ რომ ზამთრის ბანაკზე და განახლება ბანაკზე გვექნება საუბარი. მობრძანდეს და კიდევ მობრძანდეს. და ასევე სალომე ოძელაშვილი. მობრძანდეს. წყალზე ხატვის პედაგოგი. ხატვის სალომე. ძალიან მაინტერესებს ესეც, მაგრამ სალომე ახლა გაგაჩერეთ, იმიტომ რომ აი აქ რა ხდება, უნდა მოვასწროთ ყველაფერი. ხო, კაი, თქვენ მაშინ დაიწყოთ. აბა, რა იყო? ჯერ დაიწყოს ბატონ ბაჩო. ბაია დაკითხავს ბაჩო, ის ბაქსთან დაკავშირებით იქ. ხო, ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი, ვიცით რა ხდება, მე ყოველდღე დავდივარ. სერიოზული რეაბილიტაცია მეც ეხება. ნამდვილად, ამას ველოდებოდით წლები, აი მინდა გითხრათ, აი წლებია ველოდებით, იქ ცხოვრები, იქ გაზრდილები და ყოველთვის ძალიან გულის შეგვტკიოდა ყოველას, იმიტომ რომ სულ იყო და ანონსება რომ აუცილებლად მოევლება ვაკის ბაქსა და დადგა ეს მომენტიც. ну гвелис ის რო როგორც იქნა მართლა ეხა ეს მარტო ვაკის თემა არ არის ხო მთელი ქალაქისთვის ეხა ვაკის პარკი იყო ყოველთვის ესეთი ადგილი რომელიც ასოცირდება ბავშვობასთან ну უამრავ ну ესეთი ну колоритული ადგილია ეხა ხო ეხა ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან დიდი ეს ეხა მე მართლა მეამაყება რომ იმ პერიოდში მომიწია კონკრეტულად მაგ რაიონის განგებო რომ შესაძს თავიდან მომდევა რეაბილიტაცია პიონერი გავხდი მაგ ვაკის პარკში ხო და ეხა ну სრული რეაბილიტაცია მიმდინარეობს გაჩნდება უამრავი სარეკრეაციო ახალი სივრცე და რაც თავარი აბსოლუტურად ყველა ასაკობრივი სეგმენტისთვის იქნება ადგილი. იქ ახალ ბავშვებისთვის, დაუშვათ ხანში შესრულებისთვის, ახალგაზრდა აბსოლუტურად ყველა სეგმენტს დააკმაყოფილებს და რაც შეიძლება მეტი, ანუ პირველ რიგში უნდა თქვა ესეთი რაღაცა, რომ იყო რაღაცა ჭორები მუსირებს, რომ აი ხეებში არც ერთი ხე არ იჭრება, პირიქით უფრო მეტი გამწვანება. არა, მინდა გითხრათ, მოსაჭრელი ძალიან ბევრი იყო. არა, მოსაჭრელი ის იმ შემთხვევაში იყო ძალიან ძველი და გამხვარი ხეები. იმ შემთხვევაში თუ დაუშვათ დაავადებული ეგ გასაკვირველია, ინსპექტირება მიდის ამ ყველაფერს, მაგრამ ის რომ რაღაცის ხარჯზე იქ ხეები მოიჭრას, ესეთი რაღაცა არ ხდება. აქედან გამომდინარე ველოდებით ეხლა რომ სულ მალე გვინდოდა უფრო ადრე დაგვემთავრებია, თუმცა ხან ძალიან დიდი დრო წაიღო პროექტმა და ძალიან ისე მიმდინარეობს მუშაობა, სადაც კი, გაზაფხულისთვის დასრულდება და ძალიან ბევრი ხალხი დადის ზაღლებით მან. კი.
აი მათ ხო არ ეკნებათ რამე გათვალისწინებული სპეციალური ზონა იქნება ანუ ეგ ესეთი სახის ნოუ-ჰაუა თუმცა მე ვფიქრობ მაგათ აქტუალურია იმიტომ რომ ეხა იქ სადაც ბავშვი დიავს იქ ეხა ზაღმა და ნუ საბოლოო ჯამში კაი რაღაცა გამოდის ველოდებით გაზაფხულს და ველოდებით ვაკის პარკის გახსნას ასევე შადრევანიც ალბათ ხო შადრევანები განახლება მთლიანად მიმდინარეობს როგორც შადრევნის ჩანჩქერის განახლება ასევე მიმდინარეობს კერძო ინვესტორებთან მოლაპარაკება რომ ატრაქციონები ჩაიდგას ეს უკვე კერძო ხული არის აქედან გამომდინარე რომ ფიქრობთ რომ ჯამში გაზაფხულზე უკვე მთლიანად ჩამოყალიბებული და სრულყოფილი კომპლექსია მე როგორც ველო მოყარული ველობრბოლელი აგეგეც არის ხო გათვალისწინებული კი ბატონო აღარ გამომაგდებ ვაკის პარკის ტერიტორიაზე თავიდან ბოლომდე იქნება გაკეთებული ის ინფრასტრუქტურა რომელიც საველოსიპედო ბილიკები იქნება გაკეთებული და ველოსიპედისტვის საკმაოდ დიდი მარშრუტია რომელიც საბოლოო ჯამში მერე კუსპის ტერიტორიას უერთდება ასე აქედან გამომდინარე საკმაოდ ისეთი დივერსიფიცირებული სერვისები იქნება გიგის კითხეს ამიტომ. უკვე შეთქვეს დაკაი რომ დაიძრა ეს ყველა. კი, კი, მიხალია რომ და თან ტემპი მაღალია. ტემპი კი, იმიტომ რომ გვინდოდა რასაკვირველია რომ რაღაცნაირად ფორსირება გაგვეკეთებია, თუმცა თუ ლაპარაკობთ ხარისხზე, აქედან გამომდინა ხარისხი ეხოს გლოს და მე ძალიან მინდოდა რომ გამთავრებულიყო ზამთრამდე. არა, დიდი ტერიტორია არის. მე ვიცი ვაკის პარკი ძალიან დიდი ტერიტორია, ადვილად ასათვისებელი არ არის. რაც თავარია, თვითონ პროექტი შინაარსი, ხო? ანუ სულ დაგვათ ის პროექტი, როგორც მე ასევე გამწონების სამსახე გოგლიკა ქორხაშვილი სულ 24 საათი ვაკის პარკში ვარ და ნუ ველაპარაკებით იქ ხალხს ვაჩვენებთ იქ ცალკე კოლორიტული ასე თქვათ ხალხი რომელიც ხა იცით ხა იქ თამაშობენ ჭადრაკს დომინოს და ნუ ის ხალხი არის რომელიც დილის 7:00-დან საღამომდე იქ არის ხოლმე და ნუ ძალიან ისე ვარ და ასე თქვათ ერთობლივად რომ მიმდინარეობს ხოლმე რა რომ აი ეს სხვა ჯობია ეს სხვა ჯობია და ცვლილებები გავაკეთე ძალიან ბევრი ცვლილება გავაკეთე სწორედ ესეთი შენიშვნების ხარჯზე და ხაჩებთანაც ხა გამგებობაში არაერთხელ ყოფილა შეხვედრა თორსა Facebook-ზე მოგწენა ხოლმე აი ამას ატო აკეთებთ იმას ატო აკეთებთ და მე რა ღია შეხვედრები გვაქვს ხა ნუ ხშირად მიდის ხოლმე რაღაცა კონფლიქტამდე თუმცა ისეთი ჯანსაღი ისეთი არგუმენტების ის მიდის ხოლმე რა განხილვა და ეხა საბოლოო ჯამში მე ვფიქრობ რომ ყოველას ინტერესი დაკმაყოფილებელია და ინტერესებს აი ჩემ ბავშვობაში შეიძლება უამრავ ხალხს ეს არ ახსოვს ბუდაპეშტი იყო იქ რესტორანი და ეხა ნანგრევები არის და რაღაცა ანუ არა იქ დიდი ხანია ის კერძო საკუთრება 90-იან წლებიდან ეხა ის კერძო საკუთრება იყო მაგრამ ეს ვაკის ვაკის საზღვრებში არ შედის არ შედის? ინტერესებს. ეს მაგარი რა. მოვითხოვე. სასაკობაში. ოღონდ ამდენჯერს ვითხოვე ასე თქვა გამაკეთებიას. მოგინდა? ეხლა გაქვს შანსი, მოდი. ხო, მაგრამ მე პარკი გამიკეთეთ, მე თვითონაც გაკეთებინებთ. ორი ციციო მითხრა. საბოლოო ჯამში რა გამოვა? ეს არის იაპონური მეთოდია, ხო, მე მგონია. იაპონური მეთოდია, თუმცა თანდათან საქართველოს ხა ვაკის რაიონი და რაღაც საუბანა. უამრავი სოციალური დაუცველი ბავშვი და ნუ მართლა ძალიან რთული სოციალური ფონია და ჩვენ ვცდილობთ რომ სოციალური დაუცველი ბავშვები წავიყვანო სახელმწიფო სკოლაში და ეხა ყავდა წყნეთში ძალიან კაი ადგილი არის 25 ბავშვი ეხა მიყვავს ისევ ახალ წლამდე და ნუ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ინტეგრირება განახორციელოთ ამ ბავშვებს და ძალიან კარგასებს ასწავლიან ეხა ერთ-ერთი მეთოდი არის ეს იაპონურია ხო ამისენი მეთოდია, თუმცა არის საქართველოს ჩამოვიდა თურქული პროგრამა, ებრუს კურსები, რომელიც გავიარე და ახლა უკვე ჩემს ბავშვებს ვაწყდი ჩემს ასე ვთქვათ პროფესიას, ცოდნას, განათლებას. გაწმინდეთ, ასე სუფთა ხელებით ხელოვნებაში არ გამოვარაფერ ბატონო. პოლიტიკაში სუფთა ხელები საჭიროა. ვიღებ. არა, ვაკის პარკის შენებლობაში სუფთა ხელები არ გამოვა. პირდაპირ უნდა თხარო, დარგო, გადაჭრა გალაბორიტით და ვაკეთებთ, ჯერ ვადებთ ფონს, ანუ ამას აქვს სიღრმისეული რაღაცეები, თუმცა ჩვენ ახლა რო გავითვალისწინებთ ბავშვების ასაკიდან გამომდინარე და მეთი აბსტრაქციას ვაკეთებთ. კი, უფრო მეტად ფონებს და შემდეგ უკვე ვმუშაობთ. ეს არის ეკოლოგიურად სუფთა ძალიან უნებელი საღებავები. ჩემი ასაკის ფონი რომელია? აი, აიღე. ესა? კი. ანუ მაგურებს რომ აუხსნათ ეს რაღაც ტყელი გამოული ეს უბედურება. ნუ აი, ფრაზაც მაგალითად შეიძლება დამწყარი გამოაცხოთ. და დაფარულია წყლით. ჩვეულებრივი უკანის წყლით. კი, უკანის ჩვეულებრივი წყლით და სულ ეს არ არის აკვარელი? არა, ეს არის სპეციალური საღებავები, ცხი მომანძეთებზე ეთხოველო ყვითელი რომელიც დაგაყობა ხო? ფიგურა. ხო და ეს ჯერჯერობით ფონს ვაკეთებთ ესე ვაწუწებთ და უცნაური რიცით რა არის რომ ნაწილი ამ საღებავის ჩადის და ილექება და ძირზე ანუ სკერზე აკეთებს რაღაცა ნახაც და ნაწილი საღებავის არის ზედაპირზე დარჩენია როგორც ეს წვანი წითელი ისფერი. აი ეს არის
ყველაზე სასწაული, როდესაც სკოლას გონია წელზე ხატვა რომ აქვტოვებთ ყველაფერს, მაგრამ სინამდვილეში შესასი არ არის. ეს მინდა გარედანაც მოხატა? დიახ ბატონო, კაბაც მილიხატე და ხელებით წევდებთ. თوار გამოვიდა მე დამბრალებენ. სუ ეს იყო? ბარა, დიახ, აცალეთ. ამაღლავს და ვიღებთ. ვიღებთ იდეალურ ფორმებს, ანუ ფონს, ფონის სახით, რომელზეც უკვე შემდგომ შეგვიძლია ჩვენ მუშაობა. იგივე საღებავით? იგივე საღებავით არა, უკვე გუაშებით, აკვარლებით. აა, ნებისმიერ. აკვარლით შეიძლება. ჩოლებრივი ფორმატის ქაღალდია თუ რამე განსაკუთრებული? არა, ჩოლებრივი ფორმა ბატმანის ქაღალდია, რომელზეც შეიძლება ყველგან. კი, მაგრამ ამას გაშრობა არ უნდა ქაღალდს? კი, კი, 1-2 წუთი. ისე ამაინტერესებს. ანუ პრინციპში ეს წყლიანი ჭურჭელი შესაძლებლობა არის ხოთ ფონის შექმნის. რამე კონკრეტული ფიგურების დახატვა გიცდიათ? ჯერჯერობით ეს უფრო მაღალი ტექნიკაა, დიახ, რომელიც ამ ბავშვებთან თავის ნახაც ქნის. ყოჩა ხვე ლურჯებით მომეწონა. შეგვიძლია კიდე დავამატოთ და უფრო მრავალფეროვანი ფერთა მრავალფეროვნება რომ მიდი გამოვიყანოთ. კითხავ რა შეიძლება მაგას. აი ესე. აი ეს შენ იქნება ხო ძრაც გამოვა ხო. აი არეულ დარეული უმაგრესი რა ფერი. არა ფერი ისეთი ლამაზი. აი ბალახი გააკეთა. წავიდა მაინც ვაკის პარკთან და ისეთი ლამაზი გამოვიდა. მე ასე ვთქვი ეს ბავშვები სხვა წარმოდგენილი აქვს რა სახალისო იქნება ამის გაკეთებასთან. კი ფანტაზია. აი ვაკის პარკი გააკეთა გამწონებული. კარგი. განვითარების არის ძალიან კარგი საშუალება, იმიტომ რომ ჩვენ მერე შემდგომში გუნდურად ხედავთ ხოლმე ზოგი, თქვა რუკას ხედავს, აქ ზოგი პეპელას, ზოგი ფიგურას და შემდგომ ერთიანად აი ესე გუნდურად ვმუშაობთ. ძალიან სახალისო ხოლმე, იმიტომ რომ რაღაც გვიგრძელდება გაკვეთილებით იმდენად დიდი ხანი, რომ აღარ გვინდა ხოლმე ამის დასრულება. ამაზე უკვე შემდგომ ვმუშაობთ სხვადასხვა. ეს გაშრა პრინციპში, ხო? კი, ეს გაშრა პრინციპში. ორი წუთი დაგჭა დროს ამწუხაროთ. რასაც მოვასწრებთ, ესე. ბატონო ბაჩო, ვიდრე ხელოვანი მუშაობს, ეს შეკითხვა მაქვს წინა ბლოკში ვიწუწუნე ძალიან ბევრი და ვაკის გამგეობას ეხება სახაზო ქუჩის განათებები. სად გააჩნია? ჩი, გააჩნია სა? ვაკის რაიონი ვარ მე. ვაკის რაიონი, კი, ჩვენ გვეხება. არა, ჩვენ და მაგრამ ჩვენ ტელევიზიასთან მოსასვლელი გზა ნუცუბიძის მაგალითად გვეხება? გვეხება. ხოდა, ეს ფირმელაც გამოიმეთეს გამგეობა, ან ჩიც, ან ზარს, ან ფიფქს. აა, ამერს მოგცემთ, არ არის პრობლემა. მოგცა, გამოიარე და წაიღე მანქანა. დავკიდე. აი, სხვათა შორის ეხავთ ხოლმე. Ну, ეგ ზოგადად ეხება, ну, განათების სამსახურია ჩვენთან ცალკე და იმათ თქვევე, რომ აქეს ტერიტორიაზე ხო უფრო მეტი გამოჩნდეს, რა, ესეთი ისა, რა. ზოგადად ჭავჭავაძის გამზირი არ არის დაჩაგრული ამ თვალსაზრისით და ესეთი. დღეს იწყება რუსთაველი, შემდეგ გაგზავნება უკვე ჭავჭავაძე და შემდგომ შე უკვე ვაპირებ ჩვენს წინას გამგეობის წინ ეს სკვერი გავაკეთეთ. არაჩვეულებრივი. ბაჩო, სიახლე თუ მინდა ვაცო ჰაველის სახელობის სკვერი არის დღეს უკვე მიენიჭა ჩეხეთის საჩვენო კომოსული და გვინდა რომ საახალწო ნაძუხა გავაკეთოთ იქ და შემდგომში მე უკვე თქვენთანაც მოხვედავთ. აი, დაგიჭირეთ ხოლმე ჩვენგანაც პირველ ნაწილს. განათება, სინათლე, საქთურმე ადამიანის განწყობის ხასიათის ნამდვილად მიშოვთ. კარგი, დეპრესიაში იყოთ? აქედან გამომდინარე, ნიოც ახლა სარგებლობს რა, სიტყვაზე. კი, კი, კი. ანუ დაგიჭირეთ სიტყვაზე ფიფქები თუ რაღაცები გვაქვს. ერთ ადამიანსაც თუ გამოგვაყოლით რომ აი და მე მეგრძელი კი ვითარ დავკიდო ნუცუბიძის ქუჩაზე. ო ეხო თუ აქამდე ხელები ხო სულ შენ კიდე ჯიხო. კარგია, კარგი, რა ხსენ მართა შეიკრა. აი, ვიაბრუნოთ ticket კამერისკენ. შეიძლება? ხდეს. ანუ შემდგომ უკვე დამუშავება ხდება სხვადასხვა. ეხა ესე მოვიფიქრე. ანუ ბევრი იმპროვიზაციის საშუალება უკვე მაგის ფონზე. ძალიან ამაზია. მიხარია, ძალიან მიხარია, რომ ასე ცოტა პირქუშ და უამინდო და უხარისო დღეს ასეთი განწყობა დავიწყე და ესეთი განწყობით დავამთავრეთ, ეშის დაგვეხმარო ძალიან. მოკლედ განათება ჩვენზე. ვაკის გავგება დაგვეხმარო. ახალ წელს შევხვდეთ ვაკის პარკში და ულამაზესი ნაძვები არის იქ ძველთა ძველი. მოვთოთ ის ნაძვები. სამაგარი იქნება. მაგარი აზრია, რომ ვაკელებმა ეხა ვაკის პარკში ეხა უამრავი მათანაძვია და რაღაცა ერთი ნაძვი არ ყო და ის მოვთოთ ხოლმე. ყველა უბრალოდ შეიძლება მაგის გაკეთება. აი, ჩვენ იდეებრა. შეიძლება უბრალოდ შორის ყველაზე საუკეთესო ნაძვის ხეში. ხო, შეიძლება. სამაგარი იდეა დაგვეგო. იდეა გვაქვს ჩვენ და აი სანამ გადავეჩეხეთ ეხა გავიდეთ დუბიაზე. წავედით, წავედით. ყველაზე. კარგ დღეს გისურვებთ დღეს. ყველაზე.